გამარჯობა, მოგესალმებით და უკვე დიდხნიანი პაუზის შემდეგ საქართველოს პირველი არხის ეთერში კვლავ კაცებია. როგორ ხართ? თავი კი არ მოვანატრეთ მართალია მაყურებელს, მაგრამ ამ ფორმატში თითქმის ერთი თვე ვისვენებთ. კლასიკური ფორმატით ერთი თვე არ გამოჩენილოთ. რეები მოხდა ქვეყანაში, აბა. ქვეყანაში ახალი ამბები შეხოთეშორის მაგაზი არის მიმმული რა ზუსტად, რომ სანამ ჩვენ ეთერში არ ვიყავით, ხა წინა გადაცემა ქონდა ძირითადად ამ ჩვენ მოგზაურობაზე და სანამ ჩვენ არ ვიყავით რა მოხდა. ბევრი რამე შეიცვალა. დავიწყოთ იმითი, რომ კომენდანტი საათი აღარ არის. არ გადამრიო კაცო, 11-ზე შემიძლია გამოვიდეს. შენ ერთი თვე არიცო. იმ გადაცემის მე. პირბადე გაორბოდი სახში. გარეთ პირბადე შეგილია რატარო. ეპიდვითარება ძალიან კარგი იყო და ეხლა უკვე ისევ შეიცვალა და ცუდისკენ მიდის. მარტო ამ ნიუსებზე რო ხარ მიბმული რამდენობეს გაიგე. ამითი რო ცხოვრო. პირბადე დღეს წინ ხალი ინფორმაცია რომ შემოიტანეს ფაიზერი და იწება აცრა. ო მაგითი თორეს დანარჩენი არის. ვინ შემოიტანა? თავრობა. აი რაღაცა სატრანსპორტო კომპანია ინდოელმა ვაჭრებმა სოფდაგარი უხდა სოფდაგრებმა ხარავანმა მაგარი იქნებოდა ჩაშკამ შემოიტანა ჩაშკა იყო ძალიან ცნობილი ეს არ ვქვია წამლებით მოვაჭრე რა სად რომელ საუკუნეში მე-20-ში მეც გამიგე ებრაელი ხო ხო 1 ივლისიდან თბილისში თელას აღარ არის თელასის ნაცვლად ელექტროენერგიის მიმწოდებელი არის თელმიკო. ეგ კარგია? კი. დაწერული თელასი იყო და ეხა მოფერებით არის თელმიკო. უბრო თელმიკო. შემდეგ იქნება თელმუცუნა. მე თელმუშკენი. რაღაცა. რა შემეძი? ფას რო აძვირებ. ფასი ვაყარები. ფას აძვირები და რო ვერაფერი ვერ უთო. კაი ეხა ბავშია რაღაცა ზიზულებს. თელმიკო, თელმიკო. ხოდა, თელასის დედაც და თელმიკოს. ხო, ვეღარ იყო ეხა. მე ხუტუნე. აი ამ ხელა კაცი რო პატარა თელმიკოს აგინდა. აი, ბიჭო, რა მაინტერესებს? როგორ მართლა? თელასზე წინსრებით მქონდა რაღაცა შეტანილი და წაიღო. თუ თელმიკოს მიცემს ეს ლაბაძე მომცავ. რამდენი ქონდა შეტან თელის საუკუნის გადაიხარა? რამ შეგატანილი? წინას რატო იყო ამ ფასდაკლება გეკუთვნის თუ და? ბიჭო, გეტყვი, უცნაური რაღაცა იყო. ბეთანიაში დენი მეეცი მეზობელს. აჰა, რაღაცა კორუფცია ჩართო იქ. არა, ელექტროენერგიით ვაჭრობს. თელმიკო და დათუჩა. თბილისში თელმიკოა და ბეთანიაში დათუჩა. გამლაცილებელი. მოკლედ, შენებლობის დროს არ ქონდა შეყვანი, არ ეყენა თვითონ ისე რომ თხოვა რომ შენდენი თუ ისარგებლებ. ხო, სარგებლობა ჩემიდან და თვითონ იხდიდა და ბოლო თვეს რომ მორჩა. ხო. თვითონ გადაიხადა და მეც გადავიხადე რა. თელასი ხო აბრევიატურა იყო. და იცით რა, ეს თელმიკო ეგეთ ხო არ არის. რილისის ელექტრო რეგულირებელი კომიტეტი. აი სურების იაფი კომპანია. თბილისის ელექტრომიმწოდებელი კომპანია. აა, თელმიკო. წესი თბილმიკო უნდა იყოს. თბილისის ელექტრო. ხო, თუ ორ პასას აიტეთ. უთაისის ასეც რა ერქვა თელას. თელასი. თელასი. და ბათუმისას? ბელასი. ბათუმისას. გორისას გელასი. ონისას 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 ონი ენერგო ონი ენერგი შემდეგი ახალი ამბავი არის ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა გერმანიის გერმანელ კოლეგას 1.5 ლუდი მოუგო ერთმანეთს რო ეთამაშებოდნენ ეთქვა დანიშნავდნენ რომ არა ჩემი ანები მოიგებენ არა შენ ჩემი ანებიო და დანიშნავდნენ 1.5 ლუდზე ვინ ვის ბრიტანელმა კიდე კაი ბრიტანელმა მოუგო, კაი ლუდი მაინც აიღო. გერმანელს რომ მოიგო, არ ვიცი რა იქნება. არა, რატო იმათაც აქვს რომ ისინი. თავიდანო ეთქვეს რომ გერმანულ ლუდზია თუ ვინ წაგებდა იმ ქვეყნის ლუდზია. ისკი სრულობდა. ისკი სრულობდა რა. ეს მეოთხედ ფინალის. აჰა. თუ მერვედ ფინალის თავს. ინგლისი გერმანიის თამაშზე. ჩვენები რატო არ ებმებიან ამ ნიზლავებში? ეს ემაინ შევიდეთ საგარეო პოლიტიკაში. ნიზლავები ჩვენზე კარგად. რაღაცა ხელის მაზი რაღაცა. ან რა, იცი?
შეიძლება ვერც არც დანიძლავდნენ არაფერი, მაგრამ რაღაც მოლაპარაკე მიიტანე დადე რა. გაუგზავნე რა. ეს ჩვენგან. ხო. ან დროზე ჩავაბარებ. თამაზ და კაი ბიჭის სახელი მაინც გეკეთე. რაღაცით რომ გამოუჩდეთ რა საერთაშორისო. აეროში რომ მიჩედი ხა. ესე რო გიჭირავს უკან რომ მეათ. და ეს თავისებური ხმა ხო აქვს ბოთლების. რაკაროკის არუნით რო შედი. კარგი, მე მგონი საგარეო საქმე და სამინისტროს უნდა უთხრათ, რომ ჩაერთო სამ ჩელენჯში. და ენიზლავე შენს კოლეგას. მაგრამ კარგი იქნება, რომ ალბათ უფრო იმითი, რა ქვია, ღვინით. ჩვენ უფრო სერიოზულად. არა, ტრადიციებს არ უნდა უყალიბოთ. ჩვენ უნდა დავნიშნოთ ცხვარი და ოციანი. კი. აჰო. ხო. და ესეც სურათი რო იქნება, აქ ეს ჩვენი მინისტრი. არა, რა შედის მე. მოდი გილეს რო ბოცა. არა და ეს ხომ მეათრეს თავიდან კარგად მოხდა რაღაც მომენტში რომ გაჯიქნა. ეს გამო კროზა წინო გაიქნებს. და ის რო ჩამოდის ვიღაცა პრემიერ შემოუში ჩვენთან არის. ჩვენთან არის. კი, ვიცით კი. არა, ეს არა, შენობაში არ შედის. არ ქოვიდან ეძახს რომ ბაგაჟნიკი გამიღეთ. იქ ჩავგდებს რა. ნახევარ მილიონიან ლიმუზინი რო წყვარს. არა, წყვარს დაწო 100 ირნებს. სამის ჩამოვა, ბაგაჟნიკში ხო არ ჩამოვა. იქვე რომ მიმული და რაღაც პერიოდულად მოლაპარაკებს. ზოდა გამრელები რო ბალახს უყრიან. გადავიდე ჩემდე ახალ ამბავზე, ეს ვიდეო რომელიც გავრცელდა ინტერნეტში. საზამთრო აგდო? კი, მოიცა, ეხა ნახე. ეს კი არაფერი. ახე. ეს ეხლა არ უნდა შეეყვანოთ ტანვარჯიშზე ბორჯომში. და შეიძლება რაღაცა რეზულტატებისთვისაც გამოეკრახე. ნახე რა, პროფესიონალიზმის ზეიმი არის. ეხა რა მაინტერესებს? ეხა ეს ხო არის ერთი 12 კილოიანი საზამთროს გავს. არა, არის 12, ეს არის 8-9. კაი, ჰა, 10 კილო. კი. 10 კილოიანი გირით. ეხა ეს რა შვება, ძალიან მაინტერესებს. კლიენტი მოვიდა და კარგი საზამთრო მიჩიო და ეზი არჩევს. არა, ესე იზია. ეს რაღაცა პერფორმანსია და თან იქვე იყიდება საზამთრო. ბიჭო, უკან კალათბურთის ფარს ხედა? მე მგონი ეს მერე ტენის ამ საზამთრო. ბოლომდე არ არის ეგ. ეს ვიდეო, ჰა, აგი მართლა და. ეხქვე ჟიტარებს და ეს უკნედან ტენს. რატო არის ბაზარში კალათბურთის ფარი? პირიქით ხო არ არის? კალათბურთის ხო არ არის ბაზარზეა გახსნილი ბაზრობა, რაც ხშირად გვინახავს ჩვენ წარსულში. კი, მაგარი კაცია მოი, ოჩა. კი. კი, ჯიგარია რა გინდა. რა არის ცი ეს თუ აიტაცა ხალხმა, არ არის გამორიცხული რომ ერთი ორი ოლიმპიადის შემდეგ ოლიმპიურ სახეობად გადაიქცეს საზამთროთი ცეკვა. ცეკვა არა, საზამთროს ის არა ქვია. დაამატონ, ოღონ კაცებში, გოგოები ცოდოები არიან. გოგოები ნესვი. თან ეს ოლიმპიადა სეზონზე არის. ეს სახეობა. ფელი წელი ემზადები და მერე სეზონზე ტურნირი სეზონზე დასცხებ. შემდეგი ვიდეო გამოგვიგზავნა მაყურებელმა ანზო ყურაშვილი. გამარჯობა. ნიც მაკაცია. ისრაელის ისრაელიდან გამოგვიგზავნია ლაბაძის კოლეგა არიო, ანუ მზარეული. შენ ხო ვიტახი რომ მე 4-თან ლიგის მზარეული ვარ. დღეს მანქანაში რომ მეძდა 4-4 ზარი ქონდა. 4-ვე სხვადასხვა თემაზე. ვერ გაიგებ რა კაცი. რა თემებზე მქონდა სხვადასხვა თემა? PCR ტესტირებაზე, მე აკუმულატორებზე. ხო. მე რა დენის სამბავზე თუ რაღაცაზე და მეოთხე კიდე სულ სხვა რაღაცაზე. ჩუსტები. მეოთხე ფაიზერი. არა, ეგ პირველი იყო ტესტირებას მიიღე. ის ტესტირება აა. მერე აღარ გისმენდი. და დაღალა. ხო, შეგამჩნდა რომ უყურადღებოდ იჩეკებოდ. შემდეგი ახალი ამბავი არის კორონავირუსის ვაქცინის მიღების დასახალისებლად ვაშინგტონის შტატში, ვინც აიცრება იმათ ერთ ჯოინტ მარიხუანას აძლევენ, ანუ ერთ სიგარეტს. გახვევას. ერთ გახვევა მარიხუანას და არიზონას შტატმაც მიბაძა და 21 წელს ზემოთ ვინც არიან იმათვისაც აპირებენ რომ იგივე გააკეთონ ან რაღაცა შელიბონები მარიხუანის. მეტყობა ბევრი აქვს ეს მარიხუანა და არიციან საწაიო ხო?
ხო ვაქცინაც ბევრი აქვს. მარიხუანაც ბევრი აქვს და ანტივაქსერებიც ბევრი ყავთ და აი ესეც ცდილობენ ამ სიმრავლიდან გამოძრომას. ხალხი რო კომპენსაცია. რიგი რიგი რიგი. დერჯერობით ჩვენი ნიუსი. აი მე თუ გადავინა რომ ბაუშვებსაც დაუწყეს ეგ. აი წერით და მაგ. ჩვენთან რითი შეიძლება შემოიტყუო ანტივაქსერი. კეიფი რა. რესტორანში გაშლილია სუფრა, აიცერი შედი. ისე 20-იანი და ბარ. აბა რა, ჩვენ ხო იცი ეგ ხალხი. ო, მაგარია, რიგი რა დგას და ყველა რო ცხვარი და 20-იანით გამოდის აცრი. ან რაღაცა იმაზე მანქანას გაგირეცხავენ თუ აიცერი. არა, არა, რამდენიმე აქცია უნდა იყოს. ერთი რო ფრიბეთები ჩაგერიცხება. ო, მაგაზე სერიოზული რაოდენობა აიცრება, კი. 10 ხინკალი ერთი ქაბაბის სერტიფიკატი. კი, ეცარი. ანახე ბატონო. რო გამოდიხარ. არის ესა ტიკი. ორი ლუდი. ორი ლუდი ხო რა. ჩამოსასყენ. კი. ცოტა ხნის წინ წყალდიდობის გამო ქალაქ ქერჩი დაიტბორა და ძალიან საინტერესო ვიდეო გავრცელდა, როცა გუბერნატორი ნახულობდა რა სიტუაცია და სამი კაცი ესე ცურვით მოყვებოდა უბან. დაცვა. რა ხალხი მოყვება? ხო და ეს რა მოჭდება? ჯერ სერიოზული წყალდიდობაა ნახე რა არის და. ემჩეესი, მაშველები არიან. ხო და ცურვით რატომ მოყვებიან? რამე რომ მოუვიდესო გადაარჩინე. ხო და რა უნდა გადაარჩინონ ნახე. მეორე ნავი ვერიშავე ეს? არა, ძალიან შეიძლება რა არის, ესენი არ არიან ემჩეესი და რაღაც ტიპები არიან, ვისაც რაღაცის თხოვნა უნდა გუბერნატორისთვის რა. ბიჭო, მე რას ფიქრობ, იცი? კაი მომენტი ნახეს და ეს ვერ გაიქცევა. ბაშია ჩუკი, ბაშია ჩუკი, ბავშვებს რომ მისდევენ შეიძლება. გუბერნატორი, გუბერნატორი. პირველად ნახეს გუბერნატორი? ბიჭო, რა არის, იცი? შეიძლება იყოს რუსეთის ნაკრები, სურვაში ან წყალბურჯი და ეს ავარჯიშებენ. ბარემ წყალია და. ბიჭო, ძალიან მაგარი წყალი, რა, მანქანის სედანის სახურავი ჩანს, ნახე. ესენი არიან ძალიან დაბლები, ვიცი? ანუ რომ დადგე, ესე იქნება, რა. შეიძლება არ მოცურავენ, მოდიან ისე. არა, მოცურავენ ნაშკა. ბიჭო, სიარულით გაცილებით უფრო ნელა დადიხარ, თუ გინდა რომ დაეწიო, უნდა იცურო, რა. მე მაინტერესებს აი 1 საათის მერე. ეს ხალხი თუ გამრავლდება, ამერი რომ მოყვება უკვე. ისინი არიან ამომრჩეული. შეხვით რა მომრჩევლებთან კონდოთ. აფონირებს თუ გაურბის ამათ. ახეთან არის მშნებს ეფონს. არა, არა, გახედა ერთი გახედა, ნახე. ხო, გახედა რომ ხო ჩამოგჩნენ. არა, გახედა რამდენი არიან უკვე სამნი. ხო, მანამდე მეორნი. არა, არა, ხო მოყვებიანო, ესე გახედა. ნახე? ხო, ახაც ცივად გახედა. ო, აქ არიან, კი. და გააგზელა საქმეზე საუბარი. შემდეგი ახალი ამბავი არის ახალი რუსული კანონის მიხედვით. მხოლოდ რუსეთის ტერიტორიაზე წარმოებულ ცხრიალა ღვინოს შეიძლება ეწოდოს შამპანური. ყველა დანარჩენი არის ცხრიალა ღვინო. და მე რა მაინტერესებს, ეს ლიცენზია რუსებს ნაყიდი აქვს თუ არა, რაც საიდან აქვს ნაყიდი? არ ვიცი, ხო და მაგას ვკითხულობ. და იცი, რა თქო ნაყიდი, თავის ქვეყანაა და სუვერენულია და რაც უნდა იმ კანონს. არა, შამპანური არ შეიძლება. და ფრანგებს აუგზავა შამპანურის გამოყენება? ხო, შამპანურს. აი ხო მაგალითად ფრანგებმა რო რუსებს აუგზავნ და აუგზავნ მოსკოვის გამოყენებას, იტყვი? დაახლოებით იგივეა. ო, საფრანგეთში რო დაარქვა რამეს მოსკოვი და თქვა რომ მარტო საფრანგეთში შეიძლება რო ერქოს რაღაცას მოსკოვი, დანარჩენი ყველაფერს უნდა მასკავი. ერთი წამი. რანაირად? რუსეთში რამე სოფელი მაინც არის, რომელსაც შამპანი ქვია? რამდენიც გინდა გაჩდება თუ ეს საჭიროება იქნება. სოფლები არა აქვთ თუ? ოღონ ყურძენიც რო მოდიოდეს. მე რა მაინტერესებს, ეს შამპანური საბჭოთა კავშირიდან ხო გამოდიოდა? კი, სავეცკაი შამპანს. კი ბატონო, მაშინ ლიცენზია ნაყიდი იყო? მე მგონი მაშინ, არა, მაშინ საავტორო უფლებები არ იყო ესე კარგად დაცული და ყველა შეეძლო გამოეშვა რა, რაც უნდა და რა. მე ნენელა ეხლა აკეთებენ კიდე რაღაცას. მაგალითად, კონიაკზე სომხეთთან ეხლა გააფორმეს ხელშეკრულება და 24 თუ 23 წლიდან ვეღარ დაარქმევენ სომხები კონიაკს. აბა რას დაარქმევენ? ან ბრენდიან კონიაკისებრი სასმელი. კონიაკისებური სასმელი. ან კონიაკის. ციპა კონიაკ? ციპა კონიკა. მარა კონიაკის ხმარება არ შეიძლება და ციპას დაარქვა. ეს იყო დღეისათვის ახალი ამბები, მოკლედ, რა ვიცი, რუსები მიხედავენ ალბათ და ფრანგები გაარკვევენ, ხა ჩვენ ნუ გამოვიდებთ თავს მაინც და მაინც ამშვენებთ. ნუ ნუ გამოვიდებთ, კაცო. მე დედულეთი მაგ სიქთაროში. იქო იყო თერჯოლის შამპანურის ქარხანა ესე ერქვა. მეც მეხება გარკვეულ წილად. ფაქტობრივად პირდაპირ გირტყავს და
გადავიდეთ ჩვენი გადაცემის მეორე ტრადიციულ ნაწილზე. ეს არის სტუმარი, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ოლიმპიური ნაკრების მთავარი ექიმი ზურაბ კახაბიშვილი. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? ეს ოლიმპიადაზე გამოჩნდება როგორ იქნება? მთავარი ექიმიო, რო თქვეს, სხვა ექიმებიც ხა? კი, 78 ექიმი იყოს. ის არის, რა ქვია, გაყოფილია დისციპლინებად. კი, ნუ ძიუდოში რამდენიმე მიყვას, მე როტაცია მაქვს რა, ძიუდო ამთავრებს მე ბერძურო მოლი ჩამოდის, მის ამთავრებს თავისუფალი ჩამოდის. არა, მე ექიმი ვიცი, დაყოფაც რა უცნაური აქვს. ყელის ექიმი, ზღვის ექიმი კი არ ვიცი. არა, ჩემები ძიუდოს ექიმი. ძიუდოს ხო, უნივერსალებია, ყველაფერი იცია. ან რა მაინტერესებს, ძიუდოზე ვინც არის ექიმი, შეიძლება რომ ის ჩოგბურძეც იგივე იყოს? აი, ამ რეგულაციები წლევანდელი იმით, ადრე ქონდა რომ სამსახეობაში მინიმუმ შეელო. ეხლა მარტო ძიუდოში იქნება და ერთი მე მაქვს მარტო ის აკრედიტაცია რომ ყველგან შემილია მივიდე რაღაც ექსტრემალურ სიტუაციაში მოხდა და ერთი მასაჟისტი ავიყვანე რომ ესე მოახდინოს სწრაფად გადაადგილება. ძალიან მკაცრი რეგულაციები როგორც ვიცხო რაღაც სოფლიდან ვერ გადის ვერავინ როგორც ვერ გადის ფაქტურად შეჯიბრი სოფელი მეტი არა. და რომ მორჩება მოიგე წააგე მოიგე მეორე დღეს რომ მოიხერდი. ეს დოპინგი ძალიან აქტუალური თემაა ბოლო დროს ხო განსაკუთრებით რუსეთში რო ჩატარდა. თან ეხლა ამ რუსებს იმიტომაც აუკრძალეს ეხლა ჯიუდოს ბოლო შეჯიბრი რა ჩაატარეს ჩაიკოვსკი და უკრეს ის მოგივრად. თვითონ არჩია ჩაიკოვსკი, არ ვიცი რატომ, მაგრამ დროშაც ის კონდათ სოფლიო ფედერაციის რა. ეხაც ესე იქნება. ეხაც ეგრე იქნება. ჩაიკოვსკის გადაუკრეს უკაცრავად. ჩაიკოვსკის გედების თემა რაღაცა ის იყო ერთად გაკეთებული რაღაც კოლაჟი პოპული ჩაიკოვსკის ა თვითონ შეეძლოთ აერჩიათ მაგათაც შეეძლოთ შუფუტინსკი და სამწუხაროდ არ დავეს არის ვეცდილობ ხოლმე რომ ყოველთვის გამოვიდე რა. რავიც ქართველი რომ მოიგეს პირველი თქვენ ჯერ მიხართ იქ ქართველი კი მარა ხა იქ ჩემთვის ეგ არ აგიკძალე ეს ექიმებს შევარდნები რო შევარდნები ზოგიერთ სახეობაში მაგალითად ჭიდაობაზე შეგიძლია აირბინო გადააგდო გადმოავდო იჭიდაო გაშლაბა მოხარშვი რავი და ყველაფერი შეიძლება იქ აი ჯიუდოს აქ ყველაზე ისეთი რომ მაინც ესეთ რაღაც იაპონური მით აი კერჯვარის გადაწერაც კი ეთიკის კომისია შექმნეს რომ არ შეიძლება და ანუ შენ არ უნდა გამოიყენო შენი რაღაც რელიგიური და რაღაც სხვა დამატებითი ენერგია მოწინააღმდეგის დასატრუბუნად შეიძლება მწურთნეს რომ მოწინააღმდეგის კუკლა ეჭიროს და ნემსებს უჭო 2008 წელი ნემსი გაუყარებით ჩებურაშკას პირადად დიდი ჩებურაშკა ხო და თელისმოთ რა ხუცე 2008 წელი ხდებოდა და რაღაც თქონა გავომეხალა ის ჰაერით რო იბერება რაღაცები და ღამის 5:00 წდება რა უკრა და მეთქი ჩიბურასკას სად არის შენ გაუყრა დაიჩუტა რა გიდა რა გიდა ჩემო ანუ ჩიბურასკა მაგრამ რენა დაიჩუტა ხო ხო ჩიბურასკაზე მაგარი რაღაც კიდე გამახსენდა მოუფრინავთ რა დიდი რეისი ვარ საერთოდ და ხალახობანავს თამაშობთ რა და ჯო მოვდივარ და მე და აღმოჩნდა რომ ორი კაცი ვართ მილისელი გუნდში და ნაჩენი არის პროვინციიდან და დაგვიწესო ჩვენ უფრო განათლებულიო და მოდი ხა დავედ და ჩავატაროთ მეთქი ისა რა რასად როდის მარა წააგის ეგ მოდი ქალაქობანო და იქ არის ქალაქი ქვეყანა სახელი გვარი მცენარე ცხოველი ფრიდავი რაღაცები ჩამოწე და თავარი მშველი დღეს ლაშა გუჯეჯიანი და მე დაეგა ვარ და ნაჩენები 20 კაციო ძალზე რო არის სტუარდესები ჟიური და თავარი მშველი ფედერაცია ყველა ჟიურია ოღონდ ოღონდ ჩვენ წავაგვით რომ ისინი ფსიქოლოგიურად ბევრი არის რომ არ გარდა ორი კაცი ჭკუოსანი და 20 ჯანოსანი ჯანოსანი მშიგინაც ხო და ვიგებ რა იქ ნოლი ქულა რაღაცა და ბიჭო მოვიდა ესე ხო და სტოპო და დაიგო გამოვიდა ჩუასო ბიჭო ეს ჩუ რაღაცა ცოტა ისე მომხდა რა და მე ვლაპარავდა გუჯეჯიანი წეს და სადამ წეს მე თქოლოქი ესე იგი რაღაც ჩელებადი იქ რაღაც ჩიკაგოა და ეს არის სტოპსი ძახია ე ხმარო მოგიებდი რა იყო ესე მოლი რა შეაოსი ეღოცნი კი არის მაგრამ რა გვანა ხე ჩოწერილი რა ზოგადად ყველაფერი ყველა ასე ჩვენ და ჩვენ მარტო ორი რაღაცა გვიწერია რა მომზადებული ამომზადე 50 ქული თუ გიებდი ხო გამა ნოლები ჩაიწერე ხო ჩავიწერე ნოლები სადაც არ და დავიწერე ხა გავშალეთ რა გავშალეთ პოკერივი და აბა ქალაქიო ნუ ჩვენ ჩიკაგო ამას რა ჩელიაბინსკი ქალაქების ისინი რა ეს ორჩი ეხლა ჩიბურდანი და ჩელებაძე ნუ შევთავთით რომ ორივე ჩვენი არის ისო ცხოველი რა გიწერე? მეთქი არაფერი არ მიწერე. თქვენ რა გიწერე? ჩვენა ჩიბურაშკა. რა ჩიბურაშკა? აი თვითონავი გააჩე რა პილოტმა. გამოვიდა და დაგვიწკი. ისიც ამათიანი. ქეულე არ არსებობს მე მოგონილი ნუთი. არო, აი და დაიწერე 0 იმათ მო 2 მაგი დაიწერე. 10 ის 20. აი მეთქი ვიჯერს ფეისბუქში და რა უნდა ეს? სცენარი რა გიწერია თუ? სცენარიო?
Чиполино гвичерио. Бичо хуа шахуя цагу. Ну зуме мезмет арапери, когда накиме. Дагвимтке пилотма меоре же даке. Месамезе метке га, а чай როგორ ვერ გამახსენდა, მაგრამ ხუჩი ეს ჩვენ გავბლატავით რა, მაგრამ რო გვიზა. Имаде პირველი რა გიწერიათ ეს. ჩვენაო ჩიტო გორიტო გვიწერია. წავალ. Рито рагазе ми. Арми. Ну, упро исити ра. Ара, манамде сценаре тзу тива ецера. Ви. Тузе хана да. Достан. Чховек де бели да ето мутримებში სერიოზულად იყო მომზადებული და. Могиц. Кай. Рандомი медлис იმედი გვაქვს ობიექტურად. Объекторатად და სუბიექტურად ძალიან ისავარ мотиვირებული მაკუთხით რა, იმიტომ რომ მართლა ბევრი ენერგია ჩადებს ნელებას და ჩვენ სამეცნიერო პერსონალბაც. მე მაგალითად სუამობ რა, დღეს აი დალოცვა ქონდა რაღაც გაცილების ისა და мамаოც ყავდა და თავრობაც იყო პრავდა. ესეთი რაღაცა შეიძლება თელი ცხოვრება ემზადო და იმ დღეს რაღაც ხასიათზე ვიყო ცუდად გაიყო, რაღაცა ნერვები მოგჟავა, რაღაცა რაღაც SMS-ი მოგწუ ცუდი ხო? და აი ეს წყალში ჩაყარ, მაგრამ შეიძლება იმ დღეს იყოს საშუალოდ მომზადებული, მაგრამ იმ დღეს განეწყო ხასიათ და ჩადო ყველაფერი, იმიტომ რომ ტაქტიკა, ტექნიკა, ფიზიკა, ფუნქცია, ფსიქოლოგია, ამ ხუთ რაღაცაში შეიძლება მარტო ფსიქოლოგია გქონდეს, ეხა მარტო კარგად თავარ, მაგრამ ელეთ ზღარ გააკეთე მარტო შეიძლება ხასია, იგი ცუდა. ანუ შეიძლება იქ ტაქტიკური, ტექნიკურისა აიწიოს იმ განწყობის ხასიათით. რა და ამიტომ მე ვფიქრობ, ამისთვის ყველაფერი იყო გაკეთებული. ხასიათის და განწყობისთვის ვინ მიყავთ? მაგის ხასიათი ხაირო რა აკეთებ. არა, მაგ 4-ვე უნდა წაიყვანო. თან აი რა არის, რომ აი როარ გიშვებენ, მე იქ ხო ტრიბუნიდა გავაგდებ, დეპორტაცია რო გაკეთე, მეორე ჯერ აღარ წაყვალ, თორე პრობლემა კი არა. ჩემი გაგდებაც ხასიათ შეუწყო. და წაიყვანო. ოლიმპიურ საფარში ხერო სოფლის გიო. და სანამ გაგდებ და ხო ჯიგორო და დისტანა ხარ სანამ გაგაგდები და აბა ჩემი გულის იჭიდავე და ისო დაგიწებს ზებნას აი ჩემი გულის მოვიდე ვიღაცა ჯოკოვიჩი რო გავიდე ჯიგო ჯოკო ჯიგო ესე დევიზი ისე ვიკაცა უკეთ ვიდრე რიოში ხო უკეთ ანუ ყველა ოლიმპიადის წინა იმაზე უკეთ ხო რა იგი ცოტა მაგრამ მე დევიზი შევცვალე უკეთ როგორც არასდროს ეხა მათემატიკურ რაღაცნაირი კითხვა მაქვს ლაშა ტალახაძის მედალი რამდენად ჩაგვეთვლება თუ ორივე დისციპლინაში? მაინც ერთი მედალი. ანუ სამივე რომ მოიგოს. ანუ მან ჩაგვეთვლება ლაშაზე, ანუ ოქროარი ერთი ოლიმპიადა, სუფლიოზე დება ცალცაკი ითვლება. ხო. იმიტომ იქ ითვლება ზუსტად ლიცენზიების და რეიტინგების გამო. აქ ჯამო. აქ არის ერთი მედალი, ანუ ორჭიდი, ატაცი და აკვრის მედალი გეკნება ერთი ოქრო და პლუს ჩაგვეთვლება რეკორდზე წასვლა. ანუ ატაცის და აკვრის რეკორდი და ორჭიდის რეკორდი, რომელიც ну гадгил гарантиас ро асанеце математика магра ици цэс раса чацэр аба ერთი არ შეასრულე იმე ის ის махსოვს ეხლა მაც იყო იმ ვიდეოს რამდენი ჩავწერო ლაშას იმას უნიაო მე მე რო ვეჩქები ის გესმოდა აწერე რაც გინდა რაც გინდა უნდა ამა რო ჩაწერე ჩავიღე და ჩაგეწერე 5 კილო ძეთი შუისა იმ ეს ეს როგორ აი როგორ გითხა ის ლომკას უტოვებს და ერთხელ არ გაუშვა რეკორდი გაგიჟდა და ადგა და ეს რო აღარელოდა მეორე შეჯიბზე, უცბად იმდენი წონა მისა რომ გაგიშდე. ანუ აი თმა იმაშვებია რა. და შეიძლება რომ აი რაღაცას რა შენი წონით ამოიღო ჯიბიდან რა ამა. პატარა მაგნიტები რომ არა, კოპი, კოპი და სხვათაშორის არის ეგეთი ბლეფები. მაგალითად, ჩაწერე ხო, აი ხუჩო რომ ჩაწერე რაც უფრო დიდი წონა გიწერე, ბოლოს მიდიხარ და პარიზში ვიყავით რა. სალიცენზიო იყო აი ლონდონის ოლიმპიადაში და მოკლედ, ჯო, ალახაძე არ იყო მაშინ სხვა ზოგიერთ წონაზე ვიყავი და ნუ დისლეილენში ტარდებოდა ეს შეჯიბრება, მეტი გამომიტირავოსი რაღაცა ნახოს რაღაცა. მაშინ არ იყო ეს კოვიდი რაღაცა და გავისე წამო რაღაცა ესე. ეს ჩიბურაშკა იცი. ჩიბურაშკა ვიცი, მაგრამ ეს ცოტა ცივილური იგი მაუსი გაინტერესებს. გაინტერესებს დედალია მამალია რა ვერა ხუნდა. ჯო წერია რაღაცა და დავთავდა შეჯიბრი, მაგრამ ერთი კაცი არის დარჩენილი რა, კანადელია და ბიჭო რატო არ იმედგიო და ასალიძე მე მე ეს არის აგ მეგორი რაღაცა რეკორდზე მიდისო და ვიცი რა არ არის ამწევი რა, აუ არ არის ამწევი, მაგრამ წერია და აი რა ალახაძე მაწერი ის წონა უწერია აა შეგვეთილია კი მას 6 წლით ადრე რა და 8 წლით ადრე ხო და
ბოლო-ბოლო ხალხი გაჩერდა, აცხადები და დიდი ეკრანი ხო და ნიუ რეკორდ, ნიუ ვორლდ რეკორდ, ინტერნეტში და ხალხი არცა და მობრუნდა, მიკი მაუსი შემოვიდა და ძაღლებსაც დაუძახა, რომასაც ბაცაც და რავი ყველაფერი და ფოტოს და იმეს ხო და დაადგა ხალხი გაჩერდა რა ხდება და სიჩუმეა და გამოდის. Что всё хедро ар არის ამ წერა ისე გამიგეთ და ძიება აბადამა ეს კამარი ეს წერის ნაი წრილა ეს აი ეს წერა რო საზამთრო სათამაშო აი ესი გააკეთე ცარცი და მაგნეზია და ესე ხალხს ესე აჩვენებს გაჩუმდით ეს წერა მე ვიდა და დაყა ყველა ენა მიკი მაუს უშე რა რა წვენია მიკი მაუსის რო იგინებოდა იგინებოდა ხო და ამას რატო აკეთებს აი და აფისე მივედი წონაზე ანუ მაგარი ტიპი აი მაინც ხო მივედი არა ეგ ვერა წება რა მისულა სახლში რო შეხვალ და რამდენი ხემი 50 და ერთ წუთში 10 მეტი შეწველი არა 20 50 აი ლაბაძის სპორტი ყოფილა ეს მაგას ხო იზამში არა სხვა დროს სპორტის სახეობა მომეწოდა ეს შეიძლება ეხა ახალი სახეობები ზაბუ აი საზამთროდ საზამთროდ ხო რა პრობლემა так ай таджики бичи შეიძლება რაღაც უეჭრო მაგრამ ეხა თან ზაფხულის ისა კარგი იყო ერთ თემას და უეჭველი ალბათ ნუ სოფლიობები ან ჩატადები უზბეკეთში ტაჯიკეთში რუსეთში თურქმენეთში სეზონზე მოყვება ნელა აგვისტოში ჩვენთანაც მე კახეთში სიღრმეში ჩვენ შეგვიძლია ხო ჩავა დიახ უცე ტურიზმისაც კარგია ყველაზე ტრავიანი სპორტი რომელი მაინც მე ვფიქრობ პრო ფეხბურთი ო დი იმიტომ რომ არა ესეთი პროგნოზირება ტრამ უკნიდან დარტყმები და რაღაც ის არის რა ვერა კონტროლებ ხანდახა შეიძლება გაექეცი მოწმე მეორე გამოიზო დაგიდოს ახლა მიკროტრავმები ჩოგბურთი არის თხილამურები არის მაგრამ ყველაზე მეტი ნუ ახლა კრივზე მეტი ტრავმა შეიძლება იყოს შეიძლება ერთი დაგარტყა და კიდე შეიძლება დღეში 10 ტრავმა მიიღო და იმ წუთში ვერძო მობილიზე გახვიდე და მე რა ტრავმება შეგაწყვე აღარ ითამაშო კრივში წყავს მონაწილე ის საფრთხე შორის არ ყოლია წინა ოლიმპიადა ახლა სამი ყოს ძალიან კაი ბიჭები არიან ალახვერდოი, მადიევი და ხარაბაძე, ქართველი, ჩეჩენი და აზერბაიჯანელი. ვა, მაგარია. საერთოდ ძალიან მაგარი ბიჭები არიან, აი სიამოვნებს მაგათი ყურება. იცი რა მაინტერესებს? აი, ხოლე რაღაც სპორტის სახეები, სადაც არანაირს არ გავდივართ, მაგალითად 200 მეტრზე სირბილი, ხო რკოლია? არა. ხო. ვიღაცა ჯანიანი უცხოელი რომ გადმოვა ქართულად. კი, ვცდილობ, აი სტუდენტებს ვაყვირდები ახლა სამი დღეზე. როგორ აქვს მისდე? არა, უყურებ, უყურებ, უყურებ. ჯოხით გაეკიდები და ოპა. ხო, უყურებ ხოლმე, ისე რომ დადიან ახლა. სხვადასხვაის, აი მაგალითად ფიჯიზე და სამოაში ძალოსნობა ჩატარდა, თავარი ექიმი ყო შეჯიბრი და ვაყვირდებოდი და ჩო დადიან, ანუ მეც კი არ ბურთი, პატარა ბავშვი ბახში დადის ბურთით რა. იმიტომ არის შვიდ კაცაში დემაში დარბიან, ანუ სკოლაში მან ავტობუსი არ დადის გარბის. мама он видео на чаете он дочь на михвидес коле мирбис ра да фехებსაც რო უყურე აღნაგობა და ეს ფეხები და ეს დგომა რო უყურე ხო ანუ სელექტ ანუ მიხალხმა იპოვა თავის სპორტის სახეობა ჩვენთანაც ეხა ჩვენთან სელექცია არის ძალიან ის იმიტომ რომ არა გაგ ბაზები გასაკუთრებულ რაიონებში ხო და ეხა ფეხბურთელები ისინი აკეთებენ და ვიცით რომ ოლიმპიურ გუნდსაც ხო შეიძლება ფოტში ვიღაცა სიმინც რო ყიდის მაგარი მოცურავე მაგრამ არის ის ხო, იღაცა შეიძლება იქ სასანტროს რომელი ხა 8 კილო 9 კილო თქვი რომ 7 50 რო ისრო 10 მეტრაში გინების გარეშე. რეკორდი რეკორდია, ხო? გინებით ევროპის რეკორდი. ხო, და ეს მაგარ რაღაცას გეტყვით ამ სირბილთან დაკავშირებით, საერთოდ როგორ შემოვარდნენ ეს აფრიკის საზოგადოება ოლიმპიადაზე ოქროს იმაში. მოკლედ აბებე ბიკილა იყო ესეთი ცნობილი მომბენალი, ხო ისე ხა ძალიან კი, ხო, ну да, რომის ოლიმპიადა. ძალიან იბერებს თავს. ხო, მაგრამ ჩვენ დროს ვიცნობდით, ხო რა? არა, კაცო 66-იანი. ხო, 66-იანი, მაგრამ 60 ვიცნობდით ისტორია მის, იმიტომ ნახე რა ხდება. ესე იგი, ფეხშველა მოიგო ოლიმპიადა. იყო წემსი მარათონი მოიგო. მარათონი მოიგო 42 და 196 მეტრა. როგორ მოიგო, რომ ეთიოპიელი წემსი იყო ცხრების. ხო და ფეხშველა იყო და ხალხი ლიცენზია გვაქვს და ამო ხო არ ირბენო წამოიყვანე და ფეხშველა რომ მოიგო უჩივ 60 წელს მოიგო ოლიმპიადა რომში მოიგო და უჩივ ეს რა ეტყო ფეხით რომ დარბოდა ბიჭო სიცხეში 120 დარბი ახალი ფეხშველა ეტყო მოჭიდება ქონდა რაღაცა და უჩივ ეს და თამაში ხა ლაივი და ტელევიზია და სადაც იარ შეეცოდა და უჩივ მოვიდა გავიდა ეს 4 წელი გაუძლო რაღაცა ცუდა აუბრას და იმას და
ახლა ჩააცვეს, ნუ მაშინ რა იყო, ნაიკი ადას არის, რაც იყო მოდაში ჩააცვეს უკვე და მოვიდეს ოლიმპიად ჩააცვეს და მოიგო კიდე. ჩაცმულო, უკვე რავი რაღაც შეიძლება. ეხა უჭირეს მაიკა არეცო. არა, ვერაფერი ვეღარ ვთქვა დგას, ეხა და მოვარდნენ ეს ტელევიზიები, რაც იყო მაშინ, ეხა არ ჩამოთლი ამიმე და აბა მიკროფონები, ეხა ჟურნალისტები ხო ის როგორ უყავს, არა პირველმა იყოს ინტერ და ეს ყველა დაწყნარით ყველას გიპასუხებთო და ესეთი ისა და ოფიციალური ისა მე ოლიმპიადაზე ხო ჩირაღდანიც ანთებინეს ცეცხლი და ესეთი კითხვა დაუსვეს. შენო ეხლა მეორე ჯილ დაამტკიცე რომ პლანეტაზეო და მსოფლიოში ყველაზე მაგარი მორბენალი. ეგო რას ნიშნავს? როგორ და აი მედალი როა ეს ყველაზე მაგრა დაბიხავ მსოფლიოში. ესე გაწია თავი აქეთ. ბიჭო, კამერები გაწიეთ. რატო და ჩემს სოფელში ერთი 20 კაცი მასწავს უბრალოდ არ იციან რომ შეჯიბრი ხარება ხაჯი. ისინი იაგუარ და სირაკლეს წერს ხოლმე. მე რე გაბაზა წავი და დარბიანეს კენიელი. არა, კენიელი მინდა რომ ვიშვილი ერთი რა. აი მე გამოვიყა 5000-ზე 10000-ზე 52 და მე 13-ზე რა ჯიუდორაც უნდა იყოს სიტყვა სამი უკვე ერთი კაცი გადავიღე. ან ერთი კაი მოცურავი ავსტრალიაში. მან ცალკეა ხო? მე რას გთავაზობთ, იცი კენის ერთი სოფელიო დავიპყროთ და პატარა კოლონია რო გავაკეთოთ რა. მე თან მინდა შვილება ჯობია. უფრო ადგილად ნოტარიუსს უფრო მალე მოვაგვარე რა. აჰა. ეგ კიდევ შეიძლება ვიღაცა გამოუშვა შუბის აიდანაც რა. გესტრის გაიქცევა ის. ესა მაგარი კიდე გამახსნე. პინები არის ეს პინების როაგროვები ხო იცი და ყველა ქვეყანას არ და ათენში ესე და ბოლო დღე არის რა და ვალაგებ შანთას და ყველა წასული დახურა მე დახურაზე არ დავდივარ ეგეთ მარტო გახსნა არის ჩემთვის და ხოლმე ოლიმპიადები არ თავდება ჩემთვის ზივარ და რეკოს ტელეფონი შიდა ტელეფონი რა ხდება ვიზარიყოს ყველა წასული ტელევიზორში პოლიციიდან ავარტოთ ოლიმპიურ სოფელში თუ კარცერი იყო არ ვიცოდი და კამერა რა აა მართლა ხო ალკოგოლიკებს არ დაგჭირებია ხო და მოდიო აა ჯორჯიონ ათლეთ რაღაცა და მივედი მივედი ორნიზიან ერთი ჩემი ერთი უცხოელი რა ხდება მე რო შევედი კამერა ისეგის მიშელე იგი შევედი მაგრამ რა მოხდა რა გინდა თაქ გავიხედა იქ კიდე დაზარალებული ის და რო შევხედე სადღაც მინახი და ტელევიზორს უყურებდი სადღაც მინახი ფეხშველად ისე შორტებში და ეს ეგ რაღაც ბუცებია გადაკიდებული აქ და კიდე მედალი შედო თუ მაგრამ მედალი ვერ დავინახე უყურებ უყურებ ამაზე კი არ ვფიქრობ ეს ვინ არის მეთქეს მაგ ინტერეს რა ხდება? აი ესე მიდიოდა როჟაო და ბროშკები ქონდა გადაკიდებული და ვიფიქერდი ნახე რა საგავსო, წავართო და გავიქცევით რა, ორი ერთ ჩენიები ერთი ისა და ნუ ჩვენმა უფრო ნაკლებად რა ასე ვთქვათ რა. ხო და გამოსტაცეს რომ ბარეღმა შეგროვილი, იმიტომ რომ ეს ძალიან ისე და ბიჭო ეს კაცო მეც გავიქცე, ერთი გადახვევა ეს არ იყო მე, ერთი იმას ვიქხი, აქ ვინ იყო მეთქი, წეღან მეთქი და ესაო წეღა რომ მარათონი მოიგო კენიელი ის არის. ვახ შეიძლება ერთი მაშინ სადღო ტელეფონები და 2000 ზერჯიროდ ის ოქო და კოდა გადაგხვდა მე და სულ დაკატავა. რაგინა მითხა ბიჭო, ესენი ვერ არიან თავის მათ. ეხლა ეს მიხსნის რა, ინგლისურ, კენიურ, რაღაცა ზულუსური დიალექტის რა და რა იყო მე ბიჭო, მოვდიოდი ოლიმპიადა მოიგე. ორი საათი თუ 15 ვირბინეო. ამ სიცხეში შევირბინეო და რატო ვახსოვ რომ ფინ ოლიმპიადა რო იხურა ბოლო არის მარათონი. შეიძლება ლენტას გაჭირდი, გაჭირდები და იწყება დახურვა. და ეს ეგრევე დოპინგი ჩააბარა, ჩქარაჩქარი თუ ორი საათი რო პამპესმა ზღარ დაიჭირა და ჩააბარა და გამოვიდა მოსეირნო და წყნარა საწყალი და ამათა ჩამოუბილა და წაართო და გაიქცდი. და როჟა ფიქრობს, აი რას მეუბნებს რომ ოლიმპიადა მოიგე ორი საათი. აი როგორ მეთქვა ჩემი თავში რომ თან ისაო რომ ვიღაცა ორმა გლეხმა წამართა. გავეკიდე. დავეცი უკიდანი ტრავმასა და ფეხის გამოუდო და გაასრია და ой შენ ჭირმე მეთქი ოღონდ ესენი გამაშვებია არაფერი და აი ეს მაგრამ ტელევიზორი ჯვეში გადავჭერ ამათ ბროშკებსა შენ გაძლევებით მივეცი ეს პინები და დავშოვეთ ეგრე და მოიყარეს ეს ცალკე ჩავკედე მე კარცელში ბროშკების ეს ისო რა მაინტერესებს ცი აი ეს წონიანი სპორტები როა რა წონიანი სპორტები როა სადაც წონიან ხალხს ხო აი 100 კილომდე რაღაცა ის არის იქ შეიძლება რომ 250 კილოიანი გაუშვა არა არა ნახე როგორ არის სპეციალურად ხანდახან აი შეიძლება მოხდეს ისე რომ 90 კილო 1 გრამიც რო ქონდეს გადაწოდილი ხარ. ხო და აი 250 და არა ნახე და იქაც არის თავის ისო შენ 90 მე 100 თუ ხარ შეიძლება მაგრამ ჭიდაობაში აი ძიმეში მაგალითად ხო არის წონა 98-ის მერე. ხო ხო ჯიუდოში არის 100-ის მერე. 98 რო იყო ვერა ძიმეში აბსოლუტური აი ამოიღე აბსოლუტურ შეიძლებოდა. აბსოლუტურ შეიძლება და რასაც აბსოლუტურზე არ მაგრამ არა ხო და ამოიღეს თორე მაშინ ამიტომ შენ უნდა მოძალეს ხალხი წყალი ჩაგვისხე რაღაცები რომ ამას 1 100 გრამი დავაცვიდო და დაფიქსირდე ძიმე წონაში აა
ანუ 2.50 მაინც 100 კილოა. 51 და 50 კარგია. ხო, აი ეგრე რომ იყო. ე გაწონვამდე და წონის მერე დაკლება მომატება ცალკე მეცნიერება. შეიძლება აი ისეთე ეს 2 მიიყვანო პატარა. და დასხებინ ერთი უკნი და ციცი. ეგ ეგ წილებში პიპოში. ესეა. შტანგა. ზოყი რაღაც მეუძე ახლა. შტანგაზე აკეთი კიდე რომ აკეთე. და შუა კიდე ჩაი ხუნებ. ო, მან შუაში ერთი კაცი კიდე ასაჭო. ან დანგრაცი და სამონტაჟებული. 70 კილოიანი შეიძლება. ხა, მოკლედ დიდი ამბავი გველოდება წინ. კი. წარმატებები მინდა გისურვოთ. მადლობა რომ იყავით ჩვენთან სტუმრად. ბევრი მედალი თქვენი გათვლებით. თქვენ კარგად იცით რა როგორ. ყველა სპორტსმენს წარმატება, ჯანმრთელად წასვლა, წამოსვლა და რა ვიცი, ველოდებით აქედან გულ შემატკრები. იქ არ უშვებენ, მაგრამ ისეც რა ვიცი, თოთა რთულია იაპონიაში წასვლა და მაგრამ დილიდან ავდგებით და გულ შემატკრები. უი, დილით ადრე იქით. 5 საათია განსხვავება და ნუ გახსნა და ისე. აი, არა, უშე შუადღისით. ქართველები 22-ში ვიწყებთ. 23-ში გახსნა და 24-ში ვიწყებთ უკვე ძიუდოს სკოლა. კრივი ფარიკაობა და ჩოგბურთი იქნება პირველი, ნუ წელიწადში ძიუდო ყველა ვარიანტი. წელიწადში როგორი იქნება ბასილაშვილის და ფარიკაობა და სალუკოზე იმის ხეთ იქნება და მოცურავეები. მოცურავეები ჩემთან მე რომ ანა უზეც დავდივარ იქ ვარჯიშობდნენ და მართლა ყველა ესტრაფად ეგორი და ცურავ. სხვა სახეობებში არ ვიცი როგორ არჩიეს. ცურვაში ობიექტურად ძლიერები არის. ანუ შენ ვერცეც ვერ უსწრებდი? ვერცყურებითაც ვერ უსწრებდი. მოკლედ წარმატებებს გაიხარ, დიდი მადლობა. და ჯანმრთელობას რაც მთავარია, იმიტომ რომ იქ რამე პატარა და უკვე ხო ხო ეხლა ისეთი ამბავია ჯანმრთელობა. 200 იმედი გვაქვს. ამით დღევანდელი გადაცემა დასრულებულია. ბევრი ცხარი და ბევრი ოციანი უნდა ჩამოვიტანოთ. ნახვამდის.